შორეული თოვლით დაფარული ლაპლანდიიდან სალამი ჩემ საყვარელ ერეკლეს! გილოცავ ახალ წელს და გისურვებ ბედნიერებას, სიხარულს და წარმატებას. აბა, როგორ ჩაიარა ამ წელიწადმა? ჩემო თბილო და ბოსიყვარულე ბიჭო. ელფებმა ბევრი რამ მიამბეს შენს შესახებ. ვიცი რომ უკვე დიდი ბიჭი ხარ და დღითი დღე იზრდები. გავიგე ბაღში დადიხარ და ძალიან მოგწონს იქ დროის გატარება. თურმე ძალიან გიყვარს ეკა მასწავლებელი და ბევრი ახალი მეგობარი შეიძინე. აჩი, ბაჩი, გეგა, ლივი, ირმა, ელსი და სხვები. ნეტა ვიცოდე როგორ ვამაყობ შენით. თურმე საახალწლო სიმღერები ისწავლე და ლექსიც გოზინაყზე. რა მაგარია ჩემო ჭკვიანო ბიჭო. ერეკლე, თურმე როგორ გვყვარებია მანქანები? შენ ხომ ყველა მანქანას ცნობ ლოგოთი? ლამბორჯინი, შენი ბაბუჯინი, ყვითელი ტოიოტა, მერსედესი, ბემვე და კიდევ ბევრი სხვა მანქანა ჩამოგიწერია წერილში. მე ის ყურადღებით წავიკითხე და კარგად დავიმახსოვრე ყველაფერი. ძალიან გამიხარდა ის, როცა გავიგე დედიკოსთან ერთად სიმღერა და ცეკვა გყვარებია. ვიცი ისიც, რომ ლეგოებს და ფაზლებს აწყობ. ძალიან კარგად გამოგდის და ძალიან მომთმენი ხარ. თურმე დედიკოს და მამიკოს ეხმარები სხვადასხვა საქმეების გაკეთებაში. ეს ნამდვილი დიდი ბიჭის საქციელია ერეკლე. ასე გააგრძელე. შოკოლადიც გიყვარს, ხომ ასეა? ისიც ხომ იცი, რომ ბევრი არ უნდა ჭამო, რათა კბილები და მუცელი არ აგტკივდეს. გთხოვ, გაითვალისწინე ჩემი თხოვნა და ეცადე ტელევიზორს და ტელეფონს დიდხანს არ უყურო. ეს ძალიან საზიანოა შენი ლამაზი თვალებისთვის. კარგად მიირთვი საჭმელი, რათა ძლიერი და ჯანმრთელი გაიზარდო. მახარებს, რომ ასე გიყვარს დეიდაშვილებთან, გიოსთან და ნიკუშასთან დროის გატარება და მათთან თამაში. ასევე ლისასთან და ანისთან ხშირად საუბრობ ვიდეოზარით. ხომ იცი, ძალიან ენატრები მათ და მოუთმენლად ელოდებიან შეხვედრას. ერეკლე, ყოველ წელს მივდივარ მარიბებოსთან, ინგასთან და ირმაბებოსთან და მათ ნაძვის ხესთან ვუტოვებ საჩუქრებს. შენ ეს კარგად იცი, ხო? ვიცი, ყოველთვის ყურადღებით აკვირდები ყველაფერს. ვიცი, გიყვარს მამიკოსთან ერთად შტაბის შენება. სწორედ ამიტომ გამოგიგზავნე დიდი სათამაშო სახლი, სადაც შეძლებ შენი სათამაშოების შენახვას. შეძვრები შიგნით და ბევრს, ძალიან ბევრს ითამაშებ. ერეკლე, გახსოვდეს, მე მთელი წელი გაკვირდები და ვხედავ, როგორ კარგად იქცევი. სწორედ ამიტომ მოვდივარ შენთან ამდენი საჩუქრით. <laughs> კიდევ ერთხელ გილოცავ და ყველა შენი ჯანოსნური ოცნების ახდენას გისურვებ. ახლა კი დროებით გემშვიდობები ჩემო საყვარელო ბიჭო. მიყვარხარ შენი სანტა. <laughs>